მოგესალმებით, ეთერშია ყველაზე წყალე და სკანდალებიანი შოუ დუღალე შოუ. მე კინოზე წაყვანილი თქვენ საყვარელი ჩემი მეგონია გახლავართ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები იქნებიან ყველაზე საყვარელი და ტრიპაჩი ადამიანები. მაშაზე ქალბატონი მარიხი დოდოა სტუდიო. გამარჯობა, თქვენ რამდენი ხართ? სულ ხართ? რას ამბობ, ჩვენ ხო გიყვარხართ, ვინ არის ეს? ადი, აქედან კაროჩე ხარ. რატომ? რატომ ლამხართ? აი მე არაყი მინდა. ცუდად ვარ. რას ამბობ, გიჟებია, კაროჩე, წადი, აქედან კაროჩე ავარ, მაშაჩე ჩვენი გადაცემის შემდეგი სტუმარია ქუთაისის კოლორიტი ადამიანი ბატონი სერგო. სერგო კი არა, სერგი ვარ, ვანელი ავანგარდელი. ახლა მე ვიტყვი ლექს. მაგრად გადა. კომედის შოუ მოდის, წვერები კიდია. არა ბიჭე, შემახვედრეთ, ფეხებზე ვკიდია. დედა რა თქვა, ჩაიწერე. კარგია 200 ლარი. მაშაე ძვირფასო ტელემაყურებლებო ჩვენი გადაცემის შემდეგი სტუმარია ბატონი ჩვენი მსახიობი ვასუნია ფხაყაძე. ზაფხულია, ძალიან მიყვარს. ცხელი ჩიჟი ბიჟი. შვებულებაში გავდივარ დავწმანდები გიჟი. მიშა რაშია საქმე? რა მოაღე პირი? მაშაე ჩვენი შემდეგი სტუმარია ყველაზე საყვარელი მსახიობი ბატონი გივი მსხალფე. აი მოგესალმებით ჩემო საყვარელო აუდიტორია, ეხლა ერთ მაგარ ლექსი ვიტყვი რა. ახალგაზრდა აღარა ვარ, ასაკით ვარ ბევრად მეტი. მე 1000 ლარი მინდა, აღარ მიდასატივეთ რა თქვენ გელაცვალე. მაშაე ჩვენი შემდეგი სტუმარია პოლიტიკოსი ყოველთვის განაწყევლებული ბატონი შალვა ნათიელაშვილი. მოგესალმებით, მე სულ ფეხებზე მკიდია. მოვედი, მოვიგებ 1000 ლარს, წავალ გამარჯვებული, ვიქნები ღირსეული საქართველოს პრეზიდენტი. აი იმას ვიტყვი მე ყოველთვის სულ ფეხებზე მკიდია, რას იტყვი, რას ამბობ, ჟაი, ალბოშე გავაია, გეჟია, აი, ვიღაი, ალბოშე. ჯერა ჩაიწერა, აუ, არ ჩავიწერთ, მე მაინც მოვალ, მაინც გავიმარჯვებ და მაინც ვიტყვი ჩემს სათქმის. აუ. მაშაე ჩვენი შემდეგი სტუმარია, აუ, ამერი. აბა არ შემარცხვინო ცოტა წმინდი 10 წამია რაღაცა უცებ. უკაცრავად, რომელი კატი არის რა არის ეს რა? გამანები თავისთავად. ბოლო წამზე! ბოლო წამზე! ბოლო წამზე! აი მაგას ველოდებოდი. კარგია! ბიჭო. ჯიგარი ხარ, აბა რა, ბოლო წამზე! მაგას ველოდებოდი.